Silk Road ჯგუფმა, ამერიკულმა კინოსტუდიამ Wonder Hill Studios-მა და ამერიკულმა საინვესტიციო და საკონსულტაციო კომპანია Eternal Sources Tech Partners-მა საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით ხელი მოაწერეს მემორანდუმს საქართველოში ერთობლივი საწარმოს. Wonder Hill Studios დაარსების შესახებ, რომელიც კინოწარმოებისა და კინოს დაფინანსების სფეროში იმუშავებს. Როგორც დღეს გახდა ცნობილი, აღნიშნული პარტნიორობის მიზანია ჰოლივუდის სტუდიებსა და დამოუკიდებელ პროდიუსერებს ადგილობრივი, ანუ ქართული სივრცეების საგადასახადო შეღავათების, პერსონალისა და სხვა ადგილობრივი რესურსის გამოყენების მკაფიო და შეგებული სქემა შესთავაზოს. 2023-2024 წლის განმავლობაში ერთობლივი საწარმო საქართველოსა და ყაზახეთში 200 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების კინოპროექტების შემოტანას გეგმავს. საერთაშორისო პარტნიორობის შესახებ დღეს კიდევ ერთმა ქართულმა კომპანიამ TBC-მაც განაცხადა, რომელიც Visa საერთაშორისო საგადახდო პლატფორმის CyberSource-ის პირველი პარტნიორი ბანკი გახდა საქართველოში. CyberSource-ი ბაზარზე არსებული ერთ-ერთი წამყვანი საგადახდო საპროცესინგო კომპანიაა, რომელიც ბიზნეს საშუალებას აძლევს გადახდები მსოფლიოს მასშტაბით მარტივი ინტეგრაციის საფუძველზე მიიღოს. Საგადახდო პლატფორმას მსოფლიოში 450,000 ბიზნეს მეტი პარტნიორი ყავს და ის დაახლოებით 160 ქვეყანაში ოპერირებს. Როგორც კომპანიაში ამბობენ, პლატფორმის გამოყენებით ბიზნესებმა 20% შეამცირეს თაღლითობის რისკები და 15%-ით გაზარდეს გაყიდვები. Soft Motion-ის მხარდაჭერით თბილისში რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტექნოლოგიური ღონისძიება SAP Discovery Day გაიმართა, რომლის მიზანი იყო რეგიონის ქვეყნებისთვის პროგრამული უზრუნველყოფის მიმართულებით გერმანული კომპანიის SAP-სა და მისი პროდუქტების შესახებ ცნობადობის ამაღლება და ბიზნესისთვის გამოცდილებების გაზიარება. ღონისძიების ფარგლებში Soft Motion-ისა და მისი პარტნიორი კომპანიების წარმომადგენლებმა საქართველოში SAP-ის პროდუქტების ეფექტიანობასა და შესაძლებლობებზე ისაუბრეს. Როგორც კომპანიაში ამბობენ, Soft Motion-ი ერთადერთი კომპანიაა ქართულ ბაზარზე, რომელიც დაკომპლექტებულია ადგილობრივი სერტიფიცირებული კადრებით და აქვს შესაძლებლობა მართო სრული ციკლი, ანუ პროდუქტის შერჩევა, შეძენა, ლიცენზიის მოპოვება, დანერგვა და მხარდაჭერა. გერმანული SAP სხვათაშორის გერმანიის და შესაბამისად მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი კომპანია, რომლის საბაზრო კაპიტალიზაცია 173 მილიარდ ამერიკულ დოლარს აღემატება. ამ მაჩვენებლით ის რიგით 58 კომპანიაა მსოფლიოში. ამასთან ბოლო ერთი წლის განმავლობაში SAP-ის აქციების ღირებულება 35%-ითაა მომატებული. Ფინანსებთან დაკავშირებით სიახლე ბანკების მიმართულებითაც შეინიშნება. Როგორც Liberty Bank-ის მიერ ეროვნულ ბანკში წარდგენილი ანგარიშიდან ირკვევა, საპენსიო ცენტრში საქართველოში 354,000 პენსიონერი და შემწეობის მიმღები არის ჩართული, რაც საერთო სოციალური დახმარების მიმღები მოსახლეობის 13-ზე მეტია. მიმდინარე წლის 13 კვარტალში საპენსიო ცენტრების მთლიანი პორტფელი 1 მილიონი ლარით შემცირდა და 401 მილიონი ლარი შეადგინა, რაც მთლიანად Liberty Bank-ის საკრედიტო პორტფელის 15.5%-ია. თავადეს მაჩვენებელი კი 2 მილიარდ 600 მილიონ ლარს შეადგენს. Გამოდის, რომ ერთი საპენსიო სესხის საშუალო ზომა დაახლოებით 1022 ლარია. მესამე კვარტლის განმავლობაში გაცემული საპენსიო სესხების საშუალო ნომინალური საპროცენტო განაკვეთი კი 29.5% შეადგენს. Როგორც ეროვნული ბანკის 2023 წლის ფინანსური სტაბილურობის ანგარიშში ვკითხულობთ, იმ შემთხვევაში თუ უძრავი ქონების ბაზარზე აქტივობა მკვეთრად შეიცვლება, შესაძლოა ქვეყანაში სისტემური რისკები დაგროვდეს. Სწორედ ამიტომ უძრავი ქონების სექტორი განსაკუთრებულ მონიტორინგს საჭიროებს. მარეგულირებელი მიუთითებს, რომ გაძვირებული ქირა ფინანსური სტაბილურობის მნიშვნელოვანი რისკის წყარო შეიძლება გახდეს, რამდენადაც ქირის ფასის კლების შემთხვევაში ქირიდან მისაღების შემოსავლები შემცირდება, რაც სესხებელთა გადახდის უნარიანობაზე უარყოფითად იმოქმედებს. ამ ფონზე ეროვნული ბანკი ფინანსურ ინსტიტუტებს რეკომენდაციას აძლევს, რომ კრედიტის გაცემის დროს ქირიდან მისაღების შემოსავლების სტაბილურობის შეფასებისას აღნიშნული დინამიკა გაითვალისწინონ. BMG-ის შესაბამის კითხვაზე საპასუხოდ საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი არჩილ გაჩიჩილაძე აცხადებს, რომ მათი მხრიდან გაცემული იპოთეკური სესხების დროს რისკები მაქსიმალურად არის გაანალიზებული. რაც შეეხება სამომავლო ტენდენციებს, არჩილ გაჩიჩილაძე ვარაუდობს, რომ რეფინანსირების განაკვეთი შემცირდება, რაც დაკრედიტების მაჩვენებელს ლარში გაცემული იპოთეკური სესხების კუთხით გაზრდის. Arsenal Rose დადებით ისი უარყოფითი ფაქტორები, რომლებიც მოქმედებენ მოთხოვნაზე. ერთის მხრივ გვაქვს ის რისკები, რომელიც თქვენ ისაურეთ, მაგრამ მეორის მხრივ გვაქვს მოლოდინი იმისა, რომ შემცირდება რეფინანსირების განაკვეთი, რომელიც დამატებითი იმპულსი იქნება სესხებლებისთვის, განსაკუთრებით ლარში იპოთეკების კუთხით. საქართველოს ბანკის შემთხვევაში იპოთეკური დაფინანსება არის მზარდი, თუმცა გვინდა რომ ნახოთ მეტი როლი, რომელიც შესრულოს ბანკმა დაფინანსების კუთხით, ვინაიდან ის შემთხვევები, როცა ბანკი მონაწილეობს უძრავი ქონების დაფინანსების ნაწილში, საკმაოდ დეტალებში გადის იმ რისკებს, რომელიც ამა თუ იმ პროექტს ახასიათებს და თითოეულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, როცა ბანკი მონაწილეობს, ეს დამატებითი გარანტია ნებისმიერი მოხმარებლისთვის.
Kalten Tagartma საცხოვრებელი უძრავი ქონების კონფერენციაზე ახალი კვლევის შედეგები წარადგინა. კონფერენციაში მონაწილეობდნენ როგორც დარგის მოთამაშეები, ასევე ინვესტორები, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების და მთავრობის წარმომადგენლები. Როგორც საინვესტიციო ბანკში ამბობენ, კვლევა თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარზე არსებულ სამ აქტუალურ კითხვას პასუხობს. ესენია: არის თუ არა მოთხოვნაზე მოქმედი ფაქტორები ჯანსაღი, არსებობს თუ არა უძრავი ქონების ჭარბი მიწოდების საფრთხე და რა ახსნის უძრავი ქონების რეალურ ფასებს.